თვალი არ გატყუებთ. ეს ნამდვილად ემია. ძირძველი ქართული შოუ-ბიზნესის ერთ-ერთი გამორჩეული დუეტი, რომელიც წლების წინ თბილისში დიდი პოპულარობით სარგებლობდა. უკვე წლებია ია და ეკა მანიჟაშვილების შესახებ აღარაფერი გვსმენია. გაკვრით გავიგეთ, რომ დებიდან ქერა საცხოვრებლად მეუღლესთან, ასევე მუსიკოს დავისთან ერთად ამერიკაში გადავიდა. ეკა კი ესტრადიდან გაქრა და დიდი ხანია აღარ გვინახავს. იმ სიახლეს, რასაც დებისგან შემდგარი დუეტი გვთავაზობს, დიდ კამბექს დავარქმევდით, მაგრამ გოგონების თქმით, ეს მხოლოდ ძველი დროის მონატრებაა. ჯგუფი ემის სახელით სინახლეზე ახალი ვიდეორგოლი სახელწოდებით გაგიხსენებ გამოვიდა. ნოსტალგია ერთმანეთის პირველ რიგში და ნოსტალგია რაღაცა იმ საქმის, რაც ძალიან კარგ ემოციებთან არის დაკავშირებული. მოგოც ასაშუალება, რომ რაღაც საფხულში იქვიყავი დაახლოებით ერთ თვემდე პერიოდი და საკმაოდ დრო იყო იმისთვის, რომ რაღაცა შემოქმედებითი გაგვეკეთებინა. იას ამერიკაში დაუკავშირდით. ეს უკანასკნელი შტატებში მეუღლის მუსიკალური კარიერის გამო გადავიდა. დავი იქ როკ-ბენდში მოღვაწეობს. ემის ახალი სიმღერაც სწორედ მას ეკუთვნის. ტექსტის ავტორი კი ნანა ცინცაძეა. ეს სიმღერა, რომელზეც ჩვენ გადავიღეთ კლიპი, ჩაიწერა ჩემი ამერიკაში გამომგზავრების წინა ღამეს. იმიტომ რომ ეს სიმღერა ერთი წელი იყო შემოდებული თაროზე. დავიმ დაწერა ეს სიმღერა, ნანა ცინცაძეს მე შევაქვნევინე ტექსტი და ერთი წელი იყო შემოდებული თაროზე და ეკას მოუცდელობის გამო არ ხერხდებოდა ამ სიმღერის დასრულება და ბოლო დღეს უკვე მე რომ მოვფრინავდი, მივხვდით რომ შეიძლებოდა ჩვენ ძალიან დიდი ხანი სამწუხაროდ ერთმანეთი ვეღარ გვენახა. წინა ღამეს დავასრულეთ ამ სიმღერის ჩაწერა. მე მინდა გითხრა ჩუმად როგორ სიმღერა ჯერ კიდევ იას გამგზავრებამდე წინა ღამეს ჩაიწერა, მაგრამ კლიპი სულ ცოტა ხნის წინ გადაიღეს. ზაფხულში ეკა დას ამერიკაში სტუმრობდა. წელს ზაფხულში, როცა ეკა ჩემთან სტუმრად ჩამოვიდა ამერიკაში ჩემს სანახავად, მე უკვე ყველაფერი გამზადებული მქონდა, მე უკვე ყველაფერი მოფიქრებული მქონდა და გადავიღეთ კლიპი. ხიანად გაკეთდა ამერიკაში ყოფნის პერიოდში, დამონტაჟდა და ასე ვთქვათ, ტექნიკური სამუშაოები შესრულდა, ისევ და ისევ იას მეუღლის მიმართ, რომელსაც იქ აქვს სტუდია, მუსიკალურ მოღვაწეობას აგრძელებს და ამ კუთხითაც ძალიან აქტიური მხარდაჭერა სწორედ მან გაგვიწია. ქერა და შავგურემანდებს ბოლო წლები მუსიკალურ სფეროში აღარაფერი გაუკეთებიათ. რაღაც პერიოდი ია ტურიზმში მოღვაწეობდა. ეკა კი უკვე წლებია საბანკოს სისტემაში მუშაობს. ამბობენ, რომ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად არაფრის გაკეთებას არ გეგმავენ. თუ ახალი სიმღერა დაიგეგმება, ისიც ასევე ერთობლივი იქნება. ყოველთვის რაღაცნაირად მოვიაზრებოდით ერთად და თუ რამეს ვაკეთებდით ამ სფეროში, ალბათ უფრო ერთმანეთის სიყვარულით, რაღაცა სხვა სინთეზი გქონდა, ასე რომ დამოუკიდებლად ჩემი ან იას ცალსალკე ამ კუთხით განვითარებას ამ ეტაპზე მე გამოვრიცხავ. ეს იმხელა სამყაროა და იმხელა კონტინენტია და იმდენი ნიჭიერი ადამიანი აქ, რომ მე საკმაოდ გონიერი ადამიანი ვარ და საკმაოდ რეალურად ვაფასებ საკუთარ შესაძლებლობებს. ჩემი ამერიკაში გადმოსვლა ძირითადად ჩემი მეუღლის მუსიკალურ კარიერას და ჩემი მეუღლის მუსიკალურ მოღვაწეობას უკავშირდება. ის ამჟამად ამერიკულ როკ-ბენდში ვოკალისტად მოღვაწეობს, ანუ ჩვენ კასტინგებზე ჩამოვედით და დავის მუსიკალური კარიერის გამო ჩვენ დავრჩით ამერიკაში. გაგვიკვირდა, როდესაც ეკა გადაცემის ჩაწერაზე მოკლე ქერათმით გამოცხადდა. მომღერალმა იმიჯი მას მერე შეიცვალა, რაც მისი და ამერიკაში წავიდა. ჩვენს კამერასთან ეკა გამოთყდა, რომ მისი ახალი ვარცხნილობა იას ძალიან არ მოსწონს. ძალიან დიდი ხანია უკვე შავით მაღარ მაქვს, რატო თქვა, როც რაღაცა ცვლილებების პერიოდი იყო და ია კი აპროტესტებს. ბევრი წელია უკვე რომ არ მიხდება ქერა და უკეთესია შავი, მაგრამ ალბათ რაღაცა ცვლილებები არის ცხოვრებაში საჭირო. ეკამ ბოლო წლების მანძილზე ძალიან ბევრი ცვლილება შეიტანა საკუთარ გარეგნობაში. მე არ ვარ ექსპერიმენტების წინააღმდეგი, მიუხედავად იმისა, რომ მე ეკა მომწონს ესეთი როგორც ბუნებამ შექმნა, ანუ შავ თმებში. რაც ეხება იას, ეს უკანასკნელი უკვე წელიწადზე მეტია ამერიკაში ცხოვრობს. Ამბობს, რომ ძველი ქართული შოუ-ბიზნესი არ ენატრება, მაგრამ არც იმას მალავს, რომ წარსული ტკბილ მოგონებად დარჩა. Ძველი არაფერი არ მენატრება, მინდა გითხრათ. Ალბათ უფრო გახსენების და მოგონების დონეზე და მინდა რომ ჩემი მომავალი ცხოვრება უფრო მომწონდეს, წარსულში არასდროს არ ვიყურები, უბრალოდ ლამაზად და ტკბილად ვიხსენებ. როგორც უკვე ვახსენეთ, ემის ახალი სიმღერა იას მეუღლემ დავიმ შექმნა. კლიპი ამერიკაში გადაიღეს. ისეთივე ჭრელი, როგორიც გოგონებს ჩვევიათ. ძირძველ ქართულ შოუბიზს მონატრებული მაყურებელი ვიდეოს გაგიხსენებ, ამიერიდან Music Box-ის ეთერშიც იხილავს. Im slapseshen ta hopni slapse umrelo